წაქცეულები ვიყავით და ესე წინ და უკან ხელფეხში ეს ჩამავლეს ხელი და რამდენიმე ადამიანს მივყავდი. და მაგდეს ცირს პირით მიწისკენ და მიტყავდნენ სახე შემომარდეს ერთი ფეხი. ყველანაირი მეთოდით, ესე რომ ვთქვათ, მირტყამდნენ და ეს ცემატყების კორიდორი გამატარეს. ორთებერვალს თბილისის შემოსასვლელთან მიმდინარე საპროტესტო აქციაზე დაკავებულ მომიტინგეებს ჯოჯოხეთი გამოატარეს. შავნიღბიანებს ამ დღეს დავალება ჰქონდათ, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი ეცემათ. ასხლარიანებს გვეძახდნენ, გვეკითხებოდნენ, რამდენად შეიძლება და საკუთარი თავი დაგვეფასებინა. მკრეს ხელი დამაგდეს ძირს, ერთი-ორი მომარტყეს და ცდილობდნენ გადავლას. დასარალებულების მონატრობზე დაყრდნობით ჩვენ ვადგენთ, რომ სისხლიანი ნოემბრის მსგავსად ამ დღესაც პოლიციის ქმედებებს სადამსჯელო ხასიათი ჰქონდა. მიზანი დაშინება იყო, რომ ხალხი აქციებზე აღარ გამოვიდეს. ქარებამ დაგვინახა, რომ ვიყავით გამოსაჩენ ადგილზე და ხელთ აი ეს მოძრაობა გააკეთა ზუსტად. და მაგ დროს დაიწყეს მობილიზება ჩვენთან. სადღაც 10 წამი არის გასული, 3 კაცი მიჭერს, მერე მათრევენ შიგნით და შიგნით ხდება სრული განუკითხაობა. ერთი ის გავიგე, რომ ეხლა შენს გამო დავით დამიძახა ჩემმა მეგობარმა და ეხლა შენს გამო დავითა დაისჯება გოგო. და დაისჯება ახლა ვამბობ, რადგან გვიღებთ. ვამბობ ძალიან კორექტულად. საშინელი სიტყვებით მოიხსენიებდნენ, საშინელი სიტყვებით მოიხსენიებდნენ ყველას აბსოლუტურად ჩვენს გარშემო. დავით კაკაშვილს ომონელის მუშტის კვალის სახეზე ახლაც ეთყობა. სამედიცინო უნივერსიტეტის სტუდენტი შავნიღბიანებმა 2 თებერვალს თბილისი მოლთან ჯერ ქუჩაში, კამერების წინ, შემდეგ კი დაკავების მანქანაში სცემეს. ეს კადრები 2024 წლის ახალგაზრდა კაცზე ანგარიშწორებას ასახავს. ვიდეო მასალაში კარგად ჩანს, როგორ აყენებენ შეურაცხყოფას პოლიციის ფორმაში ჩაცმული ნიღბიანები შემოყლებულ ადგილზე მდგომ აქციის მონაწილეებს. მათ შორის ახალგაზრდა ქალს, რომელიც დავით კაკაშვილის გვერდით დგას. ამ დროს პოლიციელების კორდონს შავ ტანსაცმელში ჩაცმული რამდენიმე ნიღბიანი პირი არღვევს და აქციის მონაწილეებისკენ გარბის. თავს ესხმიან დავით კაკაშვილს და გამეტებით ურტყამენ. კაკაშვილი გვიყვება, რომ თბილისი მოლთან ხარებას გამოჩენის შემდეგ სპეცრაზმელები აგრესიულები გახდნენ. ემუქრებოდნენ და დედას აგინებდნენ ქალებს. ვითარება მას შემდეგ დაიძაბა, რაც მისმა მეგობარმა გოგონამ მაგინებელი ნიღბიანებისთვის პასუხის გაცემა გაბედა. დედის საფლავის მიმართულებით იყო გინებაც არ იყო. ძალიან დამამცირებელი ფრაზა და ამაზე წყობიდან გამოვიდა ნატალია და ოღონდ არ უთქვამს, ძალიან უცენზუროდ არაფერი არ უთქვამს რა, რაც რეალურად მე მიწერია ოქმში, რომ თურმე მე ვიგინებოდი უმისამართოდ და მაგდეს ძირს პირით მიწისკენ და მირტყავდნენ სახე შემომარდეს ერთი ფეხი და ვერ ვიგებდი რეალურად რატომ მიტყავდნენ. კი, აი აქაც მაგ და ცხვირი მაქვს ცდომით. კიდეზე, ნუ ეს კამერაში აკადში ვერ გამოჩნდება ეს სურათი, იმიტომ რომ სილურჯე მეტყობა, კი, საკმაოდ 3 დღე არის გასული და ეს დალურჯებები გაიწოვა, მაგრამ რაც დარჩა საკმაოდ კარგად იყო. მე ჩავიხედე, სარკეც არ მქონდა, ჭიქაში ჩავიხედე და დავინახე, რომ სილურჯები მქონდა, სახელმწიფოებიც მეუბნებოდნენ, რომ მქონდა. დავით კაკაშვილი იქვე გზის პირას მდგომ ხარებას მანქანამდე შავნიღბიანებმა ცემა-ცემით მიიყვანეს. ძირს დააგდეს და ფეხებით შედგნენ. ქუჩაში გედედეს უფროსის წინ ახალგაზრდა კაცის ცემა მანამ გაგრძელდა, სანამ ადგილზე დაკავების მანქანა არ მივიდა. როდესაც ამიყვანეს ავტობუსში, ამიყვანეს არ ერქვა, კადრშიც კარგად ჩანს, რომ ყურზე მომკიდა ხელი და ისე შემაგდო შიგნით, დავჯექი და კარების დაკეტვას ელოდებოდნენ. და ანუ არ ინძრეოდნენ არც ერთი და
ბოლოს კარებს რო დავკეტავ დაიწყეთა. და მაგ დროს დაიწყო საშინელება, აი მუშტი, მუხლი რაღაც და სწრაფად გაიყო კარები და ერთი შემოსახეს რომ მუშტი აღარ დაარტყათ კამერაზე გამოჩდრენა. ანუ რეალურად ჩვენი სისხლიანი სახეები გამოჩნდა, მაგრამ უფრო მეტის დამატება აღარ უნდათ რა. და მე დაიწყეს გაშლილი ხელისცემა უკვე. 24 წლის სტუდენტის მონათხრობს ეს ვიდეო მასალაც ადასტურებს. უწყვეტ კადრებში კარგად ჩანს, როგორ უსწორდებიან დაკავების მანქანაში მყოფ პირებს სპეცდანიშნულების რაზმის წევრები. დაკავების ავტომობილში აქციის 4 მონაწილე ზის, მათ შორის ერთი არასრულწლოვანია. ვიდეო მასალის მიხედვით ერთი შავნიღბიანი პირი მიდიდებას ზვიად ხარაზიშვილისგან იღებს. შემდეგ 4 სპეცრაზმელი დაკავებულებთან ადის და მათ ფიზიკურად უსწორდება. როდესაც ხამუთებს მატებდნენ, ერთი ხამუთი გაწყდა, მეორე გაწყდა, მესამე გაწყდა, მეოთხე გაწყდა. ამ დროს ნერვებმა უმტყუნა და ეს ხამუთები გაწყვეტა, დამაბრალა მე. და ამის გამოცემა. და მე ძახდა ჩმორს და მეუბნებოდა რომ ერთიაზე გავიდეთ და ვიჩხუბოთო, თუ გინდაო. თურამის გაქვსო. არაერთი პირი ადასტურებს, რომ აქციის მონაწილეებს სასტიკად წამების მანქანებში გაუსწორდნენ. როგორც კი კარი იკეტება და შანსი იმის, რომ ვინმე ფიზიკურ ანგარიშწორებას გადაიღებს აღარ არის, ხარებას ომონი მოქმედებას იწყებს. 4 აღმოჩნდით მიკროავტობუსში, ამის შემდეგ ამოდის 4 ნიღბიანი, ქრება შუქი მიკროავტობუსში უკანა მხარეს და ამ დროს იწყება ისევ ფიზიკური ანგარიშწორება უკვე ხელმეორედ. მას შემდეგ რაც ეს კორდონი გაგვატარეს, ესე რომ ვთქვათ. და ამ დაახლოებით 1 წუთის განმავლობაში გრძელდებოდა, ალბათ თუ სწორად აღვიდგენ ეს ანგარიშწორება, ნუ ყველას მიმართ, თითოეულის მიმართ და ამის შემდეგ ისევ ინთება შუქი და უკვე გთხოვენ კუთვნილ მობილურ ტელეფონებს, წინააღმდეგ შემთხვევაში თუ კი ამას არ გადავცემდით, დაგვემუქრნენ, რომ ფიზიკური ანგარიშწორება გაგრძელდებოდა და სანატრელი გაგვიხდებოდა ის, რაც მანამდე გავიარეთ. 2 თებერვლის აქციაზე ქალები პოლიციელების 3 ნედ იქცნენ. ბილდს სიტყვაობა ვახტანგ გომელაურის ომონის მთავარი იარაღი იყო. შავნიღბიანებს მითითება ჰქონდათ, რომ აქციის მონაწილე ქალები დაემცირებინათ. იყო სექსუალური ხასიათის შეურაცხყოფები, მათ შორის ჩემი მიმართულებით და 3 პოლიციელი მახსოვს, 3 სხვადასხვა ადამიანი, რომელმაც ჯერ შეურაცხყოფა მომაყენა და მე ამ შეურაცხყოფაზე რეაქცია, როდესაც მქონდა, მითხრა, რომ აბა, მოდი გამარტყიო. ანუ რაღაცნაირად არ ვიცი ეს შეთქმულების თეორიებში არ შევდივარ, მაგრამ იმდენად პროვოცირებული იყო იმ დღეს ქალების მიმართულებით, განსაკუთრებით მსგავსი ამბები, რომ კიდევ უფრო მეტად მიჩენს იმის პარალელურად, რომ იმ დღეს ძალიან ბევრი ქალი დააკავეს. თამნა თევზაძე შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა 2 თებერვალს თბილისი მოლის ტერიტორიაზე დააკავეს. გვიყვება, რომ სპეცრაზმი თუ კი აქციაზე ერთად მდგომ ქალს და მამაკაცს ხედავდა, ქალის გინებას იწყებდა, რომ ამით აქციის მონაწილეები გამოეწვიათ. საბავშვო ბაღის აღმზრდელს ბორკილები მაშინ დაადეს, როდესაც პოლიციელების ძალადობის შედეგად ძირს დაგდებულ ქალს წამოდგომაში ეხმარებოდა. დაკავების მანქანაში ჩატენეს. მასთან ერთად დააკავეს კიდევ 2 სტუდენტი გოგო და სკოლის მასწავლებელი ქალი. ასხლარიანებს გვეძახდნენ, გვეკითხებოდნენ ფასაც კონკრეტულად რამდენად შეიძლება და საკუთარი თავი დაგვეფასებინა და იყო კომენტარები დედებთან მიმართებაშიც, რომ აი დედა შენი რამდენარიანია. შემოვარდნენ ჯერ იქით ამ ხარეს დააკავეს ერთი გოგონა და შემდეგ უკვე ჩემს გვერდით მდგომ ქალბატონს მიადგნენ, ხელი კრეს და მაშინ ჩავეჭირეთ ამ ქალბატონს ყველა მხრიდან. აქციაულები ვიყავით და ესე წინ და უკან ხელფეხში ეს ჩამავლეს ხელი და რამდენიმე ადამიანს მივყავდი. მიუხედავად იმისა, რომ ვეუბნებოდი, რომ მოგყვებით ხალხო, დამსვით და ჩვეულებრივად წამოვალ.
ახალი არჩევნების ჩატარებისა და რეჟიმის ტყვეების გათავისუფლების მოთხოვნით გამართულ აქციას თბილისი მოლთან 31 დაკავებული და 10-ობით დაშავებული ჰყავს. ლექტორები, მასწავლებლები, სტუდენტები, რეჟიმმა არავინ დაინდო. აი ეს აბსოლუტურად გულაღმავეგდე და ვერც ვახერხებდი წამოდგომას, იმიტომ რომ ადგილიც არ იყო. ეს თეონა ბექიშვილია, უნივერსიტეტის ლექტორი და არაერთი წიგნის რედაქტორი იხსენებს, როგორ გაუსწორდა ომონი თბილისი მოლთან. ძირს დაგდებულს რამდენჯერმე გადაუარეს, შემდეგ კი მისი დაჭერაც სცადეს. ციხეს ხალხმა გადაარჩინა. მოვიდა ხარება, რომელმაც დაგვიწყო რუპორში გინება. აი ამან რო დაგვიწყო რუპორში გინება, ეს პოლიციელები განსაკუთრებულად გამხეთდნენ და აი ესე რაღაცა ხროვა რომ დაიძახებს ბუფო, ასე წამოვიდნენ ჩვენკენ. მკრეს ხელი დამაგდეს ძირს, ერთი-ორი მომარტყეს და ცდილობდნენ გადავლას. მახსოვს კადრი, რომ ძირს ვეგდე და ირგვლივ იყო მხოლოდ ფეხები და მე ერთ-ერთმა პატრულმა გამომიწოდა ხელი და ძალიან დანდობილად გავუწოდე ეს ხელი და რო გავუწოდე, აი უცებ ესეთი ძალიან მკვეთრი მოძრაობით გამიტაცა იქით თავისკენ და მასობაში ხალხმა იხუმლა და არაფრით არ გაატანა ჩემი თავი. თეონა ბექიშვილი, რომელმაც წლების წინ საბჭოთა რეპრესიები საკუთარ ოჯახზე გამოსცა და ამბობს, რომ აქციის თითოეულ მოქალაქეს შედეგები გააზრებული ჰქონდა. მამა ჩემი იყო მწერალი და მაგალითად აქ ამ ოთახში 3 მწერალი რომ იყრიდა თავს, ამ 3-დან 1 იყო უშიშროების აგენტი. მე ვიყავი 6 წლის, როცა მამამ დამიწერა ლექსი და ამ ლექსის გამო 50,000 ეგზემპლარი ნათობი დაჭრეს, იმიტომ რომ ცენზორმა თქვა, საბჭოთა საქართველოს ეკლები არ აქვს. იქ იყო ასეთი სტრიქონი, ვინძლო არ მოერიდეს საქართველოს ეკლებს. ფაქტია, რომ რუსეთში გვერეკებიან და იმ რუსეთში მე ვფიქრობ, რომ იმ ადამიანებს განსაკუთრებით არ გვინდა, ვისაც უკვე გვიცხოვრიან. მეგობრებმა მოვილაპარაკეთ, თქვათ, აი რომელიმეს თუ დაგვიჭერენ, ამ შემთხვევაში რას ვშვებით, ხო? რომ აი ვთქვათ, როგორ შევითავსებთ ერთმანეთის მოსწავლეებს და რაღაცა რომ მქონდეს მეტი თავისუფლება. შესაბამისად აი მზად ვარ ციხისთვის კი. ჩვენ აქციის არაერთ მონაწილეს შევხვდით. მათი ამბობით დასტურდება, რომ 2 თებერვლის აქციაზე ძალადობა ეს იყო სისტემური დანაშაული და არა ერთი კონკრეტული სპეცრაზმელის გადაცდომა. ისტორიკოსი ირაკლი ვეშეგურიძე ომონმა ჯერ სცემა, შემდეგ კი დააკავეს. იზოლატორში 2 ღამე არარსებული დანაშაულისთვის გაატარა. სასამართლოში მის მიერ ჩადენილ დანაშაულზე ის პოლიციელები საუბრობდნენ, რომელიც პირველად სასამართლო დარბაზში ნახა. მოგვაწვნენ, ეს ხალხი გადაიყარა ამ ბორდიორის უკან, იმ ფერდის ქვეშ და რო გაწვევებიან და უკან დაგხვდება წინაღობა, თავისთავად წამოვიდე, მეც ადამიანი იყო თუ ის ბორდიური იყო და გადავარდი დავეც. დაიწყო შემდეგ გადასვლა, ადამიანებზე გადადიოდნენ, ჩემზეც გადადიოდნენ და თავისთავად დავიფარე ხო პირველი რეაქცია, რომ თავი არ დაგიზიანდეს და წევა არ ასედო ფიქრობ, რომ მეთქი ავიხედე, თუ თავისუფალი იქნება სივრცე, ავდგე და გავაგრძელო ავიდე ხო ამ ფერზე. ამ დროს ამიყვანეს, მირტყამდნენ, გინება რასაკვირველია, ახლა ვის გავაკვირვებთ მაგით. შემდეგ დამაწვინეს ასფალტზე და იქაც მომხვდა და როცა გაჩერდნენ, ავხედე და ერთ-ერთმა მითხრა, რომ წამოდექი, არავდექი მეთქი, რაღაცა რო ავდგე და კიდევ კარგად ვიყავი გამაგრებული, საფარებული ხელები და რაც ეხოს უჩართული უნდა იყოს და იქიდან ისმოდა, რომ 8 დავაკავეთ და 10-მდე შეავსეთ და დაანებეთ თავი. თვლით რაოდენობით აკეთებენ. ესე იგი, ამ დროს როცა რაოდენობაზე მიდგება საკითხი, ყოველგვარ აზრს კარგავს, იქ დამნაშავეა თუ რა გააკეთა. მოწმე პოლიციელებმა ისიც კი ვერ გაიხსენეს, ისტორიკოსი თბილისი მოლთან გამართულ აქციაზე უწმაწორ სიმღერას მღეროდა თუ იგინებოდა. თუმცა მოსამართლე ცაცვამ ვაშეგურიძე მაინც კანონ დამრღვევად გამოაცხადა. პატრული ყავთ ცალკე კატეგორია, რომელმაც უნდა მოითხოვოს სრულჩვენება მისცეს 20 და რაღაც ადამიანს გვეწერა და ომორჩილებლობა და იგინებოდა ომის სამართლად. ადვოკატი შეეკითხა, ვისაც დაკავება გაფორმდა, რომ რას ნიშნავს ომის სამართლად, რას ამბობდა ამ დროს.
და მე იფიქრა და ამოღერღა მთავრობას აგინებდა. შემდეგ მეორე ვინც ვითომ მოწმე იყო ის საერთოდ იმ დღეს ვნახე პირველად ეს იძახის რომ უწმაწურ სიმღერას მღეროდა. მოსამართლემაც რომ იცის ტყუილია შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები ყველამ რომ იცის ტყუილია და გამოდიხარ პატრული რომ თან ფიცი გაქვს დადებუნე ხო? და ესე უნდა მოიტყო ამდენი ხალხის წინ. ყავს ერთი ადამიანი, რომელიც ვისაც უნდა იმას დანიშნავს დეპუტატად, მინისტრად, როცა უნდა თან ერთი თვალის დახამხამებით და შესაბამისად ხო ნუ ავტოკრატია ერთი ადამიანის ბატონობა და ყველაფერი მორგებული იგივე სიმღერაზე. ესე იგი მოსამართლემ მიიღო უწმაწური სიმღერა, რომლის ტექსტიც ვერ დასახელდა. ცემეს აგინეს დაამცირეს, მაგრამ ვერ გატეხეს. ყველა, ვისაც ივანიშვილის რეჟიმმა ჯოჯოხეთი გამოატარა, ქვეყნის თავისუფლებისთვის ბრძოლის შეწყვეტას არ აპირებს. ამ ქვეყანას ვერავინ ვერ გაარუსებს, იმიტომ რომ ზუსტად ვიცით ახალგაზრდებმა, ქალებმა რა იყო რუსული რეჟიმი ადრე და ეს რეჟიმი ეხა ვერ დაბრუნდება და ვერ მოიკიდებს ფეხს. მე ვიცავ ქვეყნის ღირსებას განსხვავებით იმ ადამიანებისგან, ვინც მართლა უნდა იცავდნენ, ვისი ვალდებულებაც არის რომ დაიცვან. საკმარისი დააგროვეს იმისთვის, რომ ციხეებში ადგილები გარანტირებული კონდეთ. სანამ დრო აქვთ უბრალოდ იმოქმედონ და წავიდნენ თავის სანატრელ რუსეთში. დიქტატურის გაფორმებას პრორუსი ოლიგარქი 2 თვეზე მეტი აცდილობს. რეჟიმს 500-ზე მეტი დაკავებული, ასობით ნაცემი, დაჯარიმებული და დამნაშავედ გამოცხადებული მოქალაქე ჰყავს.